2019 წლის 29 აპრილს ამისთვის უმძიმესი დიაგნოზი სიმსივნე მქონდა, დიაგნოზი ქორიოკარცინომა მქონდა მე, მაგრამ დიდება უფას ამ ყველას დახმარებით მე გადავჭი. და ვიცოდი ისეთი რწმენით, რომ გადავრჩებოდი, რომ ჩემ შვილებს დედა ყოლოდათ. ზუსტად ნიკოლოზობა დღეს 19 დეკემბერს ჩემს ლუკას 4 წელს ლუკას დაუსვეს ეს უმძიმესი დიაგნოზი. ლუკას რო შევხედე, ცრემლიანი თვალებით მიყურებდა უყურებდი, მაგრამ არ დავეცი. ვიცხოვრეთ იაშურში, რასაც ქვია წელი, წადი და ორი თვე. ლუკა მე შეძლო. ჩვენ ერთად დავამარცხეთ. მე ვარ ლუკა ჯავახიშვილი 10 წლის. მე დავამარცხე ლეიკემია ჩემ დედასთან, ჩემ მეგობრებთან, ჩემ ექიმებთან. მიჩოლი ავიყავი ესე ცხოვრებას, გავდიოდი რაღაც მეგობრებთან ერთად სტადიონზე გავდიოდი. თამაშები ძალიან კარგია. და იმ მინდა რომ ონკოჰემატოლოგის იმ მედმე პერსონალს ყველას დიდი მადლობა გადავუხადო, რა ჩემი ლუკასვის გააკეთეს. მადლობა სოლიდარობის ფონდს. პანდემიის დროს ჩვენ კიდევ ერთხელ დავინახეთ, რა ხელა მნიშვნელობა აქვს ადამიანების გვერდში დგომას, თანადგომას, სოლიდარობას. 15 თებერვალი ბავშვთა კიბოსთან ბრძოლის საერთაშორისო დღეა და ამ დღეს კიდევ ერთხელ ვუსვამთ ხაზს ამ პრობლემის მნიშვნელობას. ლიბერთი ბანკი ამ ბრძოლაში მუდამ ჩვენს გვერდით იდგა, უკვე წლებია ჩვენ თანამშრომლობთ, ჩვენ გძნობთ მათ მხარდაჭერას, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, როგორც ჩვენი ბენეფიციარებისათვის, ასევე ფონდისათვის და ჩვენ თამამად შეგვიძლია ვთქვათ, რომ ლიბერთი ბანკი ფონდის ერთგული მეგობარია.